გაკვიჟინე დაფიჭვარი როა კალათის ძმაკაცი. იარაღით იყო, ბიჭო. იარაღით არ იყო. იარაღით. რას აკეთებდი? რას აკეთებდი? რო არ ბებდე, ნუბანეს, რას აკეთებდი? რას აკეთებდი? მომისმენ, იარაღით დარბუდა. იარაღით დარბუდა. ის რაღაცა გვიჟინაძე, რატო არ ან რო არ ბოდე? ან რო დარბუდე, რა დაჭერია გარეთ არის კაცო. გარეთ არის, რას ალაპარაკობ? რას ალაპარაკობ? თურმე სათამაშო. დაწყარდი? დაწყარდი კი არა, უნდა გაიხადო. ფორმოდა კვირას დადგე ხალხთან ერთად. იმიტომ რომ ეს ხალხი არ გაპატიებს იმას, რაც შეგააკეთე. რა მე ვემსახურე. როგორ ყველა აქციაზე შენახა ხელი ჩაწიე კაცო. ჩაწიე ხელი. ხელი ჩაწიე ყველა დაგვევადე შენახა. შენ არ ახარ პოლიციელი. შენ არ ახარ. შენ მოძალადე. შენ მოძალადე, იმიტომ რომ მოძალადეების გვერდით იდექი და ხმარ ყველა კაცი შეიყავი. ყველა კაცი შეიყავი. ყველა კაცი შეიყავი. ყველა კაცი შეიყავი. მოძალადეების გვერდით არც ერთი არ დაგიკავებია. ყველა კაცი დაეში დაკავებული. ყველა გარეთ არის. ყველა გარეთ არის. ყველა გარეთ არის. ყველა გარეთ არის. სიცრუეს იძახი, სიცრუეს. გვიჟინაძე არ არის გარეთ. გვიჟინაძე არ არის გარეთ. კაცმა ესე იგი მეხა სათამაშო. იტყუები რა, იტყუები. უნამუსო შენა. უნამუსო. გვიჟინ ესე იგი იარაღით ვინც იყო მომარჯვებული. ეს ადამიანი არის. თურმე ყოფილა სათამაშო იარაღი. გარეთ არ არის ხო? გარეთ არის ბიჭო, არა, გარეთ არ არის. მიმდინარეობს მე. რა გამოძიება დაგეჭირა? ციხეში რატო არ არის? მანიპულირებ, დაჭერილი ყველა მე. 2012-დან ყველა აქციაზე დაძდებდი, გვერდზე ემსახურებოდი მოძალადეებს. 2012 მომისმინე ქვეყანას ვიცავ და ვემსახურები პატრიოტს რა. ეხლა ჩაგებარი, აი ეხლაც მე იმას მოყევი. იმას მოყევი. გვარებით რო გვიჭედი, ჩალაგაშვილი დაიჭერე, შენ არ იყავი. ვინ გარებით ყიდა? შენ იყავი ზუსტად რო დამიჭერდა. 2012-დან ყველა მოძალადეს გაჩერები და მიხედე. იგი მიხედე მე მუქრები? პოლიციას ემუქრები? არ გინდა ეხლა ყველა დარბევის უკან შენ იდექი. ყველა დარბევის უკან. ყველა დარბევის უკან კადრები ამოიღეთ და ნახეთ. კადრები ამოიღეთ. მოძალადეების გვერდით იდექი. და არ აკავებდი ბიჭო. არ აკავებდი. არ აკავებდი. ექვსი კაცი ყველა გარეთ არის. და სათამაშო იარაღი იყო, ამას მეუნები კამერების თანდასწრები. ექვსი კაცია გადატენა ბიჭო, გარეთ არის, გადატენა იარაღი. რა სათამაშო იარაღი იყო? იარაღი გადატენა ბიჭო. დაკავებულია მაგას ვიკლავდა ბიჭო. დაწყნარდი მეკი. გადაწყვეტი, შენ ხო არ გაგიწევს? არ გონია. არ გონია. დაკავებულია მე. ეს პროვოკატორები რატომ მოდიან? დაწყნარდი. იმიტომ დგავარ აქ დაგიცვალო თავში არ ჩაკავ. რატომ უნდა დაიწია იქ, დაიწია იქ. რა რა აზორიჩ. გავაბედი პროვოკატორებს ნუ გიგზავნით. გიგზავნით და კიდე მერე თქვენ იმეშები ის. გადაღებულია ძმაო ყველა პროვოკატორი თქვენ რო აღზარდ. შენ რა მნიშვნელობა აქვს? ჩემი წესრიგი არ გაიშვა არსებობს მეტკინა შრემლები წამომივიდა რომ ფიგურები ფორმაში ჩაცმული ესე უსუსურად რომ გაგახიე თავი კონტაქტები თავში გიყენა შენ დაგატყეს ბიჭო, სათამაშო იარაღი იტენება. იტენება სათამაშო იარაღი. გამოვიაქეთ რა კრიმინალები თუ ვინმე ჩხუბი მოუღამო გარემოცვაში იყავი მას ვერ იღებდი შემეცოდე გულახდე შემეცოდე შემეცოდე შენი შესაცოდი არავინ შესაცოდი შენი ქვეყანა მეცოდება შენი ქვეყანა მეცოდება შენი დაცვა ბოლოს. შენ კი არა მოძალადეების გარშემო ეს კი არ გაჩერებული, ექვსივე გაჩერებული იყო იქ და დაკავებული იყო და წარმოება ადრე ნახე წარმოება მე მოიკითხე. რა წარმოება მიმდინარეო რა წარმოება მიმდინარეო ბიჭო იარაღი ქონდა სათამაშო ამას რომ მეუნები გამოსამში გაჩერებულია მე კი ექვსივეზე გამოძიებაა დაწყებული. ეგეთი გამოძიებაა დაწყებული ძელზე და ყველა პროვოკატორს იცავდა. მომისმინე ხო იცი რომ გიცი. შეგიძლია მე ყველა 12 წელს არ გემუქრები. არ გემუქრება, არა, მაგრამ მოვა, შეკრები მე რა. შენი დროც მოვა რა. და მოკითხავენ ამ დროს. ხო იცი არა? წადი, წადი, რამდენიმე წუთი. რუსთაველი არის დარბევა სადმე არის დარბევა აი ეს არის აი ეს ზონდერია და შემეცოდა რომ ყველა მოძალადის გარშემო იდგა ხმას არ იღებდა კაცო. იარაღიანი ადამიანები უბნებზე იყო და ხმას არ იღებდა. და ეხა მეუბნება რომ სათამაშო იარაღი ქონდაო. ეს უნამუსო ესა მართლა. ნიკა რა მოხდა და ეს ნორმალურია კაცო. ნიკა რა მოხდა და რა გიპასუხა? ყველა ხო დავინახეთ ხა მომისმინეთ ერთ წუთი. არსებობს პოლიციის მაღალი თანამდებობის პირები, რომლებიც ყველაფერთან ერთად არიან უბრალოდ ჩვენს წინაშე კი არა, ჩვენი შვილების წინაშე უკვე დამნაშავეები. აი ეს ბატონი სამართლოს უფროსის მოადგილე და ვინმე ჟავია და კიდე გვარი აღარ მახსოვს, ხო? ყველა დარბევა რაც კი ხორციელდებოდა გდანში, კადრებში ჩანდნენ, იყვნენ და არაკავებდნენ, ხახნო? არაკავებდნენ. გული მეტკინა ცრემლები წამოგივიდოდა ადამიანს. მომიკლეს, ხო, რაღაცია ლაპარაკი. ადედად უსუსურად გამოიყურებოდნენ პოლიციელები, კაცო. და ეხა ამბობს, ის ადამიანიო, ვისაც იარაღი ეჭირაო, სათამაშო იარაღი ქონდაო, ხახნო. ბატონი, არ არის დატოვებული, გაიგე? პირდაპირ ეთერში ვისმენდით ნიკა. არა, განიც არის ჩვეულებრივად. როგორც ნახეთ. ესე არ კაცო, სათამაშო იარაღი. აი ეს ბატონო სათამაშო იარაღი. სათამაშო იარაღი ქონდა. გამოძიება მეკითხა. სათამაშო იარაღი ქონდა. სათამაშო იარაღი ქონდა. რა გამოძიება და სათამაშო გამოძიება რა თქვა? ეს საქმეს რა გამოძიება რა თქვა? დაწყებული, რაზე? გითხარი მე ყველაზე გამოძიება და იცი სადაც იარაღი ქონდა როგორი აცი ხელი მოვიჭირე სადენი ვერ ვარ გასრია ვარ გითხარი მე კიდე არ ქესო მომისმინე რაღაც გითხრა, მომისმინე. პროვოკაცია რატო ასე შემოგიერთე? როზი ადით რა. შეიძლება და გიქრა დაკვირვებელი ადამიანი, ვისაც ვერ დაარაგიდეს. ადით მიდით მიბრძანე ტიპი მოვიდა და პროვოკაციაზე კომისიის წევრი ადატოვეს და დაკვირვებელი ბიჭო ვიც არ შეიარაღებულმა კრიმინალებმა დედა არაგინეს და ნუ იგინებიო ეხა იძახი? და იარაღი ეჭირა ხელში და მეუბნები რომ სათამაშო იარაღი ეჭირა. მოგიო გამოძიება ყველაფერზე დაწყებულია. მუხტალის გადატაცებაზეც არის. შენაერმა პოლიციელებმა რომ გაიტაცეს მუხტალი, იმაზეც გამოძიება. შენაერმა პოლიციელებმა რომ მოიტაცეს და კრიმინალებმა რომ გაიცეს. რაც ყოფილი კამერების წინ რო იცოდი წადიან ნიკა ბიჭო შენ. მონებო თქვენ. შენ სამართალ დამცემი ხარ? მონებო. შენ სამართალ დამცემი ხარ? მონებო თქვენ. მონებო. ივანიშვილის მონებო. ივანიშვილის მონები არ უნდა იყოს ბიჭო. გაიგე? ხალხის გვერდით დატაკი, ხალხის. ორი წელია ბიჭო გიყურებ და ჩვენ გვიჭერ და ჩვენ გვაგინებს. ე მონა. ესე და მერე ნახავთ რასაც დაიწყე. პირას გაგცემთ პასუხს, პირას. დადი წესრიგი დაიცავ. კვირა 3 საათზე, ყველა რუსთაველის გამზირზე. კვირა 3 საათზე რუსთაველის გამზირზე. ყველა 3 საათზე რუსთაველზე, всё. აი ეგრე.